მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზეც მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ტაროს საჯარო გაშლა. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. სამი კარტის საიდუმლო, სამი კარტის ინფორმაცია. რა საიდუმლო აქვს? რა ინფორმაცია აქვს თქვენთან მიმართებაში? რა ინფორმაციას და რა საიდუმლოს ინახავს ტარო თქვენთვის? გაიშლება როგორც ჩვეულებრივი კლასიკური ტარო, კლასიკური კარტი, ასევე ტაროს დასტა, შავი და წითელი და შავი ბრილიანტები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. შეიძლება იმდენად მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს ეს აღნიშნული ინფორმაცია, რომ აი გაგახსენდებათ, აი ტაროში რომ ამოვიდაო. აბა ვნახოთ. სამი კარტის საიდუმლო. სამი კარტის საიდუმლო. რაც უნდა იცოდეთ თქვენ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ. რაც უნდა იცოდეთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს. ჩქარობს ეს კარტი. ნახეთ, ეს თქვენ ხართ. მაღალგანვითარებული ინტელექტუალური ქალბატონი, მიზანდასახული ადამიანი, ხშირ შემთხვევაში დაქორწინებული, მაგრამ განქორწინებული შეიძლება იყოს. აბა ვნახოთ სამი კარტის ინფორმაცია. რა ინფორმაციას ფლობს თქვენთვის? პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ნახოთ. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ნახეთ, ისეთივე როგორც თქვენ ხართ, ოღონდ ამ პიროვნებას აინტერესებს უფრო ფინანსური სფერო, ფინანსური საკითხები. თქვენ უფრო საქმიანი ხართ, ამ პიროვნებას კი კონკრეტულად ფინანსები აინტერესებს. პრინციპში შეიძლება ორივე ერთმანეთს ძალიან კარგად შეავსოთ, იმიტომ რომ ორივე სერიოზული ხართ. აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობა, რაც თქვენ უნდა იცოდეთ, როგორც გაგრძელდება ეს ურთიერთობა. აი აქ ჩანს მესამე კარტი ამოვიდა. მესამე კარტი ამოვიდა და ამ ურთიერთობაში ცოტა არ იყოს იქნება დაბრკოლებები, ცოტა არ იყოს იქნება რაღაცა ბარიერები, გაუგებრობა. გაუგებრობა შეიძლება მესამე პირიც წამოიჭრას, მესამე პირი გამოჩდეს ქალბატონის სახით, ასე რომ არ არის თლათ ისეთი მსუბუქი ურთიერთობა, თუმცა თქვენ შორის კარგი გაგება არის, კარგი გაგება იქნება. მესამე, აი ეს მესამე პირის გამოჩენა დაძაბავს თქვენ ორ შორის ურთიერთობას. ეს შეიძლება იყოს შეყვარებული მამაკაცის, ან შეიძლება იყოს დედა. აქ ამოვიდა როგორც ასაკოვანი ადამიანი, ისე ახალგაზრდა ქალბატონიც. რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? ვნახოთ აბა, სამი კარტის ინფორმაცია, სამი კარტის საიდუმლო ვნახოთ. რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? შევეკითხოთ აი ამ ჩვეულებრივ კარტს. რა უნდა იცოდეს? რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? ამოვიდა ისევ ის ვაჟი, ის მამაკაცი. უნდა იცოდეთ ის ჩემო კარგო, რომ ამ ადამიანისთვის პრიორიტეტული არის უფრო ფინანსური მხარე, ფინანსური ინტერესი. აი ნახეთ, ის აფასებს თქვენს საქმიან ბუნებას, საქმიან დამოკიდებულებას, სერიოზულ დამოკიდებულებას საქმის მიმართ აფასებს. რამდენთანაც მისთვის პრიორიტეტულია ასეთი მიდგომა ადამიანის რაღაც საქმის მიმართ, მნიშვნელობას ანიჭებს. რა შედეგს გამოიღებს ეს ურთიერთობა? აბა ვნახოთ თქვენ ცხოვრებაში საით წაგიყვანთ ეს ურთიერთობა თქვენ. ნახოთ როგორ ხედავს პერსპექტივებს ამ ურთიერთობის პერსპექტივას. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ნუ ყველაფერი წარიმართება ისე თქვენ შორის, რომ გარიგების სახე ექნება. გარიგებს რაღაც თითქოს საქმიანი ურთიერთობაც გექნებათ. შეიძლება ერთმანეთთან აი ამ მეგობრულმა და აი ამ რაღაც ახლო დამოკიდებულებამ გაზართოს თქვენი შემოსავალიც, რომ იცოდეთ.
ერთმანეთს დაეხმაროთ საქმეში, ერთმანეთს დაეხმაროთ, მაგრამ ეს არ იქნება ერთ საქმეში თანამშრომლობა. Უბრალოდ რჩევების მიცემა იქნება. თქვენ მოგცემთ ის რჩევასა, თქვენ მას მისცემთ. თქვენ გაუზიარებთ ერთმანეთს ცოდნას. Რაც შეეხება ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. Сами картис информация, сами картис сайдумло, жамтелобастан დაკავშირებით ნახოთ. Ჩვენ ერთ კარგ ხასიათზე ხართ, რომანტიზმის, რომანტიულობის, რომანტიული ურთიერთობის ხასიათზე ხართ, აი ამოვიდა შეყვარებულები, ამოვიდა გულის კაროლი, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება და ამოვიდა აი ეს აი თქვენი სერიოზული დამოკიდებულება ჩანს. თქვენი სერიოზული დამოკიდებულება სიყვარულთან დაკავშირებით, გრძნობებთან დაკავშირებით. შემდეგ რა შედეგს გამოიღებს თქვენი წამოწყებული საქმე? Мы усвоим სხვადასხვა შეკითხვას, რაც უფრო აქტუალურია. Რა შედეგს გამოიღებს თქვენი წამოწყებული საქმე? ვინაიდან ეს ეხება საქმეს, ბიზნეს, კარიერას, ამიტომ შევცვალოთ ტარო კარტი და შევეკითხოთ აი ამას, ამ დასტას, რომელზედაც არის გამოსახული დოლარი, ასე ვთქვათ, დოლარი. ესე იგი, რა შედეგს გამოიღებს თქვენი საქმიანობა? აბა ვნახოთ, თქვენი მონდომება ფინანსური ნაკადის გაზრდასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, თქვენი მონდომება ფინანსური ნაკადის გაზრდასთან დაკავშირებით. თქვენ ჩანხართ აქ ფინანსებთან დაკავშირებით, ფინანსური ინტერესით, გადასარევია. ნახეთ, შეხედეთ, სულ მონეტები, სულ ფინანსები. თქვენ ამოდიხართ ამ ფინანსებთან დაკავშირებით. აი, შეიძლება ითქვას, რომ პრიორიტეტული თქვენ ცხოვრებაში არის ფინანსური საკითხები, ფინანსური სფერო და რომანტიულობა მერე. თქვენთვის პრიორიტეტული არის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური. იცით როგორი სამსახური? რომელიც აი მოგცემთ, რომ გაიზრდებით პროფესიონალურად, გესმით? პროფესიონალურად გაიზრდებით. შემდეგ თქვენი ფინანსური აი მაგალითად რაღაცა საბუთს ელოდებით, ხო? აი ვნახოთ, აბა საბუთის აღება ბევრს აინტერესებს, მაგალითად ბევრს აინტერესებს აღარ საქმიანი საბუთების აღება. აბა ვნახოთ, სამი კარტი საიდუმლო. როგორ ხედავს ეს სამი კარტი საბუთის აღებას? საბუთის აღების პერსპექტივას. ლაპარაკი არის ავადმყოფურად გახართ აი ამ საბუთთან დაკავშირებით. საუბარია ხუთიანის ყვავი ამ ეტაპზე. ამ ეტაპზე რაღაც შეფერხება, შეფერხება საბუთთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, პერსპექტივა მომავალში, იგივე საბუთის აღების პერსპექტივა მომავალში, იგივე საბუთის აღების პერსპექტივა მომავალში. იგივე საბუთის აღება მომავალში. დიდი ძალისხმევა დაგჭირდებათ ჩემო კარგო და იცით რა, შეიძლება უსიამოვნებაც კი მოგივიდეთ, იმიტომ რომ ფინანსები იხარჯება, ფინანსები მიდის აი ამ საკითხთან დაკავშირებით, არადა შედეგი, არადა არ ჩანს. თქვენი ძალისხმევა და რო იტყვენ შემდეგი ხასიათი ჩანს და ამ შემთხვევაში თქვენ მიიღებთ საბუთს, საბუთს. თქვენ იმარჯვებთ საბუთის აღებასთან დაკავშირებით. აი, კიდევ მეოთხე არკანი წარმოვიდა და დავადასტურე ეს ინფორმაცია. აი. საბუთის აღებასთან დაკავშირებით, ეს საბუთი ესე იგი ჩაუყრის საფუძველს კიდევ უფრო მეტი ფინანსური შემოდინებას, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას. აბა ნახოთ, ეხლა დავუსვათ კიდევ ასეთი შეკითხვა.
როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს, პირად ცხოვრებას, პირად საკითხებს, პირად გრძნობებს, როგორ ხედავს? როგორ ხედავს ეს რა კარტია? ეს არის აი აქ ჩანს პირველი თქვენი სურვილი, ეს არის ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება, თქვენი საქმის გაუმჯობესება. ესე იგი, ყველგან ამოდის, მე არ ვიცი, თქვენ ძალიან საქმიანი ქალბატონი ხართ, ეთყობა და არ გაინტერესებს საერთოდ რომანტიკული ურთიერთობა. აი ნახოთ, აი სულ გარიგება ფინანსებთან დაკავშირებით, გარიგება, გარიგება, გარიგება. და ბოლოს ამოვიდა კი ბატონო და ბოლო პლანზე გაქვთ. ბოლო პლანზე გაქვთ აი ეს სიყვარული. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ, აბა სამი კარტის საიდუმლო უახლოვეს მომავალში. თქვენი დაოჯახების ინფორმაცია, აბა ვნახოთ პროგნოზი თქვენი დაოჯახების შესახებ. თქვენი დაოჯახების შესახებ. აი არის აქ რაღაც, ჯერ რაღაცა საქმეები გაქვთ მოსაგვარებელი. რაღაცა საქმეები და ამოვიდა კიდევაც თქვენი რაინდი, თქვენი გულთამპყრობელი და აი ამოვიდა აი ასეთი ხუთიანის გულები და მინდა გითხრათ, რომ ეს არის ურთიერთობა, რომელიც ბოლომდე არ არის გარკვეული კიდევ. რაღაც თქოს ურთიერთ შეცნობა ხდება, ურთიერთ გაცნობა ხდება, რაღაც ცოტაში გადაში კონფლიქტიც ხდება, გესმით? თქვენს არ გაქვთ მაინც და მაინც ტკბილი ხასიათი და მასაც. აბა ვნახოთ. იცით რა არის, აქ ჩანს კიდევ მე მგონი სხვა პიროვნება, უფრო ცოტა მეტი ასაკის. აი ამ პიროვნებას აქვს ნამდვილი გრძნობები თქვენს მიმართ, მაგრამ სამაგიეროდ ეს არ შეგეფერებათ თქვენ. თქვენ საქმიანი ხართ, თქვენ არ დაუშვებთ ისეთ ძალიან მსუბუქ ურთიერთობას, როიტყვენ აი ინტიმურ მარტო ურთიერთობას არ დაუშვებთ და არა და ამ ადამიანს უნდა სწორედ ესეთი ურთიერთობა. შემდეგ ეხლა ვნახოთ, აბა ვნახოთ, ესე იგი რამდენად იღბლიანი ხართ. თქვენ იღბალი როგორ ჩანს, აი ამ სამ კარტში ვნახოთ, რომელ სამ კარტსაც ამოვიღებ. მოდით ამოვიღოთ აი აქედან ამოვიღოთ. თქვენი იღბლიანობა როგორ ხედავს კარტი თქვენს იღბლიანობას? თქვენს იღბლიანობას როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. თქვენი იღბლიანობა კაცთან დაკავშირებით, არ ვიცი, კაცთან დაკავშირებით, მოკლედ თქვენ თვითონ მე მგონი ქმნით რაღაც ისეთ სიტუაციას, რომ დიდხანს ვერ გასტანს ხოლმე ეს მამაკაცთან ეს რომანტიკული ურთიერთობა. აბა ზოგადად ვნახოთ თქვენი იღბლიანობა. მოდით ჩვენი ოქროსფერი დასდით, შევეკითხოთ მაინც იღბალზეა საუბარი. თქვენი იღბლიანობა, აბა ვნახოთ, შევეკითხოთ თქვენს იღბლიანობას ზოგადად, როგორ ხედავს თქვენს იღბლიანობას? თქვენს იღბლიანობას ხედავს ფინანსური მიმართულებით. აი ნახეთ, თქვენ ფინანსური მიმართულებით პირად ურთიერთობაში იღბლიანობა ნაკლები გაქვთ. ეს არის საჯარო გაშლა და მე მგონი ხვდებით საჯარო როგორ განსხვავდება პერსონალურისგან, ხო? ეს არის ზოგადი გაშლა, ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. კიდევ რა შეკითხვა დავსვათ, აბა რას ისურვებთ აბა თქვენ? მისი ნაბიჯები, ხო? მოდით ვნახოთ აბა მისი ნაბიჯები. სამი კარტის ინფორმაციით აბა მისი ნაბიჯები, ანუ დაგიბრუნდებათ თუ არა. ნახოთ აბა მის ნაბიჯებს როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებაში, თქვენთან დაბრუნებულს როგორ ხედავს, აბა ნახოთ. თუმცა ამისთვის აი ეს უნდა ავიღოთ, წითელი და შავი ბრილიანტები შეყვარებულთათვის ეს დასტა. ესე იგი მისი ნაბიჯები თქვენ
ჩვენ კენა ვნახოთ მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები თქვენ კენა ვნახოთ. ცხრიანი სყვავი, ყვავების ცხრიანი ამოვიდა. Კიდევ გეუბნებით წეღანაც ამოვიდა. მაინცდამაინც თქვენ ბედი არ გწყალობთ პირად ურთიერთობაში. ეს შეიძლება თქვენგან გამომდინარეა. ან იცით რა შეიძლება მესამე პირი ერეოდეს. აი ნახეთ მესამე პირი. მესამე პირი ერევა აი ამ ურთიერთობაში. ეს რაღაც ძალიან ისეთი უახლოესი თვეების ან დღეების პროგნოზი, სამი კარტის ინფორმაცია. სამი კარტის ინფორმაცია. მინდა გითხრათ, რომ იცით რა არის, თქვენ იმდენად უფრო ბევრს ფიქრობთ ფინანსებზე, რომ თუნდაც გაიგოთ, რომ მას შეყვარებული ყავს, აი რაღაცნაირად თითქოს იგნორს გაუკეთებთ, რაღაცნაირად თითქოს კი მოიწენთ, მაგრამ გაატარებთ. გესმით? გაატარებთ. ზოგიერთებივით არ დაიდგუნებით, დეპრესიაში არ ჩავარდებით და ასე შემდეგ. თქვენ ხართ საკმაოდ სერიოზული ქალბატონი და თქვენთვის არის მხოლოდ საქმე, საქმე და საქმე. და ბოლოს შევეკითხოთ, მოდით, სამი კარტი, რას გირჩევთ? სამი კარტი. რას გირჩევთ სამი კარტი? სამი კარტის ინფორმაცია, სამი კარტის საიდუმლო, თქვენთვის რჩევა. რა რჩევა აქვს თქვენთვის სამ კარტს? რა რჩევა აქვს თქვენთვის სამ კარტს? საუბარი არის აქვს, საუბარი არის აქ შეყვარებულზე. და იცით რა არის, რას გირჩევთ ტარო? კარტი უფრო სწორად, რომ უფრო მეტად პოზიტიური და თბილი იყოთ, იცით? საწინააღმდეგო სქესის მამა, საწინააღმდეგო სქესთან. უფრო მეტად თბილი, პოზიტიური და არ იყოთ კატეგორიული. და იცით რა არის, მოусმინოთ. შეგეძლოთ მისი აზრების გაზიარება, მისი აზრების პატივისცემა შეგეძლოთ და იმწუჩვენ უდაახვედრებთ ხოლმე თქვენს საწინააღმდეგო აზრს. დათმობით, მიტევებით, მოთმინებით, საერთოდ ზოგადად დიპლომატიური მიდგომით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ბევრ ამას მიაღწევთ. და თქვენ შექმნით თქვენს ცხოვრებას, თქვენს პირად ცხოვრებას. აი ნახეთ, როგორი რჩევა აქვს ტაროს თქვენთვის. აი მამაკასთან დაკავშირებით. მამაკასთან დაკავშირებით უფრო იყოთ სიყვარულით, პოზიტიურად განწყობილი. ნუ იქნებით აი რაღაცნაირად ცივი და ნუ იქნებით ჩასაფრებული იმაზე, რომ აი მან ეს მითხრა და მე მოდი ამას დავახვედრებ. ანდა იმას ესთვისება აქვს და ჩემთვის მიუღებელია. არავინ არ ვარ სრულყოფილი აბსოლუტურად, ხო? ყველას გვაქვს რაღაცა ნაკლი. არ თქვენ არ ხართ უნაკლო, ხო? და ამიტომ არ ჩაუღმავდეთ ძალიან დიპლომატიური მიდგომით თქვენ შეძლებთ ოჯახის შექმნას, დაოჯახებას, შვილიც გეყოლებათ, ოჯახიც გეყოლებათ, ქმარიც გეყოლებათ და ბედნიერი იქნებით. აი ესეთი იყო სამი კარტის ინფორმაცია. სხვადასხვა თემებზე, სხვადასხვა საკითხებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოიწონეთ ვიდეოს ქვემოთ, დააწკაბეთ. ეს აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.